ევროპის 2015 წლის საკალათბურთო ჩემპიონატს ოთხი ქვეყანა უმასპინძლებს. აღნიშნული გადაწყვეტილება მადრიდში გამართულ ფიბა ევროპის სპეციალურ სხდომაზე იქნა მიღებული. ევროპირველობას თითო-თითო ჯგუფს ხორვატია, საფრანგეთი, გერმანია და ლატვია უმასპინძლებენ. ფინალური რაუნდის მატჩები კი საფრანგეთის ქალაქ ლილში ჩატარდება. შეგახსენებთ, რომ 2015 წლის საკალათბურთო ჩემპიონატის მასპინძელი უკრაინა იყო, თუმცა იქ განვითარებული მოვლენების გამო აღნიშნული გადაწყვეტილება შეიცვალა. 2015 წლის ჩემპიონატში მონაწილეობა საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული ნაკრებიც მიიღებს.